რანუმ ხო ჩვენ რო ტელევიზიებით ბოდიში მოიყადოთ და იმულ მასალებს ადამიანს ამ ხელა მორალური განადგურება მივიღე რა ჩემი ბრალიანტი საქართველო მიცნობდა ყველა თლის ამ თარიღში მე მეუბნები ვიღლებოდი ძილით დედა მე რომ ვიღლებოდი ჩავდიოდი დაბლა პირველ სართულზე მუშაობდა 5 საათზე მუშაობდა მეზობლები აი თან მეთქი გაგიჟდა რა ვიღებს თარგმნი მომავალ რომ ვიდეო გაკვეთილებს წერდი და Umeți-o cu cebodi, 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 umeți-o cu მე ნამდვილად მომხდარი ბატონოსაბა ის რომ ამ პიროვნების მოხდა. ჩვენ შემოგვდგომობა დაწერეთ რესურს ცენტრის სახელზე და დღეს დავბრუნდი მუსიკაში. ბრუნდი? დავბრუნდი სკოლაში. ბატონ ფენ? არა, მე და ქიმის მასა. იგივე რომ დაეწერათ, დააბრუნებდი მიღასვლა. რაც იმ პედაგოგებად და. კი. მომენტ შესაბამის ორგანოს ხოთ რომ დაგვეხმარონ ამ მასალების დაბრუნება. რაში გიშლით მე? სულ. მიდით შემომატყიდე და მანეთ ამი. რა გიდა ხო მაგისტრს ამდე. მიდი. დაბრუნდი. დაბრუნდი სკოლაში. ბატო თქვენ? არა, მე და ქიმის მასა. ირის პირის ჯობია საერთოდ დავის განხილვა ვიდრე ასე აჟიოტაჟით. აი გეთქვათ რომ არ დაუბრუნდებით სკოლაში ვიდრე იმ ორსაც არ დააბრუნებთ. ეს გადაწყვეტილებაზე თუ გიფიქრიათ? მე ვფიქრობდი რომ აი ამ დანარჩენ ორთანაც შესაძლებელი იქნება და შესაძლებელი ყოფილიყო. ჩვენ ხომ არ ვიცოდით დღეს დაუბრუნდებოდით თქვენ. ჩვენ შემდგომობა დაწერეთ რესურს ცენტრის სახელზე და დღეს დაუბრუნდი მუსიკაში. იყო ასეთი დათქმა რომ პარასკევს საღამომდე უნდა შესულიყო ეს შემდგომობები თუ განცხადებები თქვენთან, თქვენს უწყებაში. ვისაც ასეთი დათქმა მე არ ვიცოდი. პედაგოგებს მოეხადათ მოეხადათ ბოდიში დირექტორის წინაშე ამ წერილებში და ამის შემდეგ აღადგებოდნენ ისინი სამსახურს. პირველად მისმის ბატონოსაბა ვინ მოსთხოვა მათ ეს არ ვიცი. 8 საათამდე დასაროდებოდით პარასკევს 8 საათამდე. მე ველოდებოდი რომ მაგდან უნდა მოსულიყო. განცხადება შუამდგომობა რესურსების სახელზე უნდა გაეტანათ რესურს ცენტრში. რას დაწერდნენ ეს ქეთავანთი? უკლება ეს. რას ქვია შეუდგომლობა? მე მოვითხო, მე ნამდვილად მოითხოვე ბატონოსაბა ის რომ ამ პიროვნების მოიხსნა ბოდიში კი ტელევიზიაში ჩემი სახელი და ღირსება აღგენილიყო. ჩემი სახელი და ღირსების აღგენა მოითხოვე. დანარჩენებმა მოიკითხეს. მე ნამდვილად მქონდა ვაკანსია. დანარჩენებმა ეს გააკეთეს. დანარჩენებმა მოიტანეს, განცხადები იქაც მოიტანეს. რა თქმა უნდა სამის პუშიც გადაიგზანა. მათ დაწერეს რომ იყვნენ შესაბამისი შეყვანილები. ვისგან? არ ვიცი. წაგვიკითხეთ თუ შეიძლება. ჰა? წაგვიკითხეთ ის წერილები. მე წაგიკითხოთ.
Ne, rabit, ce șeru să ne vedem, ce să ne vedem. Ratom mogmartes mașin tkuen. Albot chatvalis saqirot rom chuen da chaureuli qavi, tuntsa chuen gamgmartet rom es chuen upleba mosileba ar aris, ai metsadi kitkhet chuen gaz. Ara mesmis, magram bodishi moikhadat pirdapir direktoris tsinashe da ara tkueni meshveobit da tkuen tarato shemovida es tserili je. Minus khova mat bodishis mohta katsa, tiknemet chamaqenot sakmis kho. Direktorma. Mashine direktors kitkhet. Direktors kitkhet, tkuen gnebot ნახეთ ქალბატონი თამარი და ქალბატონი მანანა ბატონო საბა ახაც არასწორ ინფორმაციას ეყარდა მოდით და ჩემგან გინდათ ინფორმაციის მიღება კომენტარის მიღება არ არსებობს და ვერ გაცემთ ამაზე პასუხს რაც არ არსებობს ბუნებაში იმაზე პასუხი ვერ გაცემთ და თქვენ არ წაკითხეთ ის წერილები რაც დაწერეს პედაგოგებმა ხო რა თქმა უნდა წავიკითხე როგორ არ წავიკითხე წავიკითხე ისინი თხოვობდნენ განმარტავდნენ რომ იყვნენ აღელვებულები და აი ამ აღელვების ფონზე დირექტორის მიმართ შეუფერებელი გამოთქმები გამოიყენეს და გთხოვდნენ შუამდგომლობას რომ ჩვენ მიგვიმართა შუამდგომლობი დირექტორისთვის მაგრამ აი მე წაგიკითხეთ და რა შუამდგომლობით მიმართეთ დირექტორის არ მიგვიმართავს არავითარ შუამდგომლობა თქვენ ხო გადავგზავნეთ ეს წერილები ხიდის თავის სკოლას კი გზავნით შემდგომი რეაგირებისთვის აი ესეთი ფორმულირებით მხოლოდ ამ წინადადებით მიმართეთ რა თქმა უნდა ჩვენ მიმართეთ უთხარით რომ აი ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის ამადა მუხლის შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს უფლება, ეს არის თქვენი გადასაწყვეტი და ახლა მე ზეპირად ყოველ მახსოვს და გიგზავნით ამ წერილებს რეაგირებს. არა, ერთი წუთი. ეს არის ინფორმირების ფაზა და თუ გნებავთ მაშინ ბაკოზურა კანკანი, იმიტომ რომ აქ ამათ კაი, არ წავიკითხე. ერთი წუთი. ასეთი რა თქვენს რომ ისეთა ჩვენ რომ ასეთ რაღაცა დავწეროთ, თვითონ მე თუნდაც გამოვიყენები ამას და ალყვის თავი Facebook-ზე ან არც ქალბატონები არ იმსახურებენ იმას, რომ მე მათი ღირსებას და სახეს არ დაუფრთხილდე. ანუ გრიფით საიდუმლო ადევს ახლა ამას? არა, როგორი გაკეთო? გრიფით საიდუმლო ადევს, უბრალოდ რა ვიცი მე ახლა არ მინდა რომ იმ ქალბატონებს მათი თანხმობით მიმძაგნით, მათი თანხმობით მე თქვენ გადმოგცემთ აი ამას და მათი თანხმობის საფუძველზე მოკლედ ეს უკვე საჯაროა რა ვარ მინდა თანხმობა აქ დაფიქსირებული. მე მაინც არა რეგისტრირებული წერილია? რეგისტრირებული მაჩვენეთ რეგისტრაციაში. ეს რეგისტრაციაში გავატარებ მე სამ ჩვენს წერილებს. ბატონოსობა შეიძლება ჩვენ წერილი დაგიკითხოთ. რა ბიზნესია შიგნით? ეს არის რესურს ცენტრში მე. რა სამბობი, ბოდიშს გიხდია? ბოდიშს გიხდია? მე ბოდიშს მოხდა. ესე პირდაპირ არის მომთხოვია რომ 10 სახელი და ღირსება არ შეიძლება. ჩვენ მოიტყოვეთ თუ არა, აი ამას არ გეკითხებით. ბოდიშს გიხდია? მე ვთვლი რომ მათი წერილი და იგულისხმო რომ ისინი მიხდნენ. დავუშვათ იმ დაპირისპირებაში ჩვენ შეგვეძლო ამის შემდეგ ურთიერთობის გაგრძელება და მე არ ვიყავი და რას მიხდნენ რომ არ უნდა ელაპარაკოთ თუ რას ამბობთ აი საბაცალია და თქვენი აზრით ჩვენ ვერ მოხდეთ იმას ჩვენ ვერ მოხდეთ იმას რომ ურთიერთობა შესაძლებელი იყო ამ ყველაფრის გარეშე თქვენ რას ვფიქრობთ ანუ რეალურად საინტერესოა ესე მაქვს გადაღლილი გონება რომ საინტერესოა რეალურად თქვენი არ ვიცი მე თქვენი გათვლები რა იყო საინტერესოა ანუ ბონდიში რომ მოიხადონ და მოიხადონ და აბრუნებთ მე მომამეთიან მოუხადო სამინისტროს მოუხადო მაგრამ მე რა უკვე იმათ ის თავში შეიძლება იმ 4-დან ის ორი მასწავლებელი ტყუილა ყოხოთრე თამსიაში. თუ ესეთი სცენარით უნდა წასულიყო. მაშინ აქ დისკრედიტაცია პირდაპირ იყო დედაჩემის და ჩემის. ეს ორი მასწავლებელი მოყვას თულ შემთხვევით. ამის შემდეგ ვითომ და კეთილნების გამოჩენის მიზნით თქვენის ორი აღადგინეთ, რითაც თქვათ, იბრუნებთ იმის და ამ ორი მასწავლებლის ისე მიზანმიმართული დევნა მიდის. მე ვერ ვხვდი. იგივე რომ დაეწერათ, დააბრუნებდით, მიპასუხეთ. რაც იმ პედაგოგებმა და კი თქვენი პრობლემა არის გითხარით მუშინ ვინს რომელი შვილი წარ თქვენი პრობლემა რა რომელი შვილი ხო რა პრობლემაა ბოდიშს გიხდით რა როგორაც რომელი შვილი პრობლემაა დირექტორობა ვისაც უნდა არა ბაბა აბა ჩვენ და რა გინდათ რაც კი რამე იყო ყველა კონკურსით გამარჯობა მოუტანა სკოლას ინოვაციურ მასწავლებელთა კონკურსიდან სერტიფიკატი და დიპლომი მიიღო სკოლამ გამარჯობა არ გამარჯობა ნიოცა აბა თია არის თქვენი პრობლემა
Sfârșit, bătonul să vă. Rana și mi-am mișcat. Orișul. Ce-o comiți, bro? Rodesat să care și șeva, tu gava, transport și... Vici mă gogos la, pati nu una să-ți da? La unul gata tos? Unde da? Unde da? Unde gata tos? Hop, da?